Στομρεύς ότι σχόλτηραν, σχόλτασχα σχόλιτανατ. Ακ αρίς δια κουλτούρτα, σχόρις διαλόγις δέιμι. Αμ σχόλαση γανσακούτρεβιτ, τότ χμετί ερωμνεβίς σταρόμ ατγενελίς τσαβλόπς, τσαλιαμ βεύρι, და არის მრავალ ეროვნება, საქართველოში მრავალ ეროვნება. Და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ხარში ვუდგევართ ასეთი პროექტების განხორციელებას, ვინაიდან ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოსთვის, რომ საქართველოს ყველა მოქალაქე იყოს სამოქალაქო ინტეგრირებული საზოგადოებაში. ყოველწლიურად თითქმის ტრადიცია და ის ქცეული, რომ ყოველ წელიწად ვატარებ სხვა ეროვნების კულტურებსაც ძალიან დიდ პატივსაცემთ ჩვენ კულტურასთან ერთად და მე ვფიქრობ, რომ ბავშვებს თქვენ შეხედეთ, რომ ძალიან უხარიათ. ვცდილობთ, რომ ის განმახორციელოთ ის რეფორმა, რომელსაც ჩვენ გვთავაზობთ დღევანდელ დღეს ჩვენი ქვეყანა.